უმაღლეს ხელოვნებად ქცეული სანახაობა მისი უდიდებულესობა. მაყურებელი, წარმატება და წარუმატებლობა, ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. Მიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე. საღამომშვიდობის უფასო რადიო მსმენელებო, დღეს სამშაბათია და სამშაბათობით ტრადიციულად ჩვენ საუბრობთ თეატრზე, გადაცემა ავანსცენაში, მე ნიკა წულუკიძე გახლავართ თეატრმცოდნე და მე შეეცდები ჩემს კოლეგებთან ერთად გარკვეულწილად შევეჯამო წლევანდელი ქართული თეატრალური სეზონი. ზოგადად უნდა მოგახსენოთ, რომ წლევანდელი სეზონი განსაკუთრებულია იმ კუთხითაც, რომ რამდენიმე ერთმანეთზე უკეთესი დადგმა განხორციელდა სხვადასხვა თეატრში, ძალიან დიდი საერთაშორისო აღიარება ჰპოვა მარჯანიშვილის თეატრმა, ჩემო ბატონო, ასევე მუსიკისა და დრამის თეატრმა, თავისუფალ თეატრი გახლდათ გასტროლებზე ლონდონში, ასევე თუმანიშვილის თეატრის ორ ახლა იმყოფება ედინბურგში მუსიკისა და დრამის და ახმეტელის თეატრთან ერთად. მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანია წარმატება ქვეყანაში ჩვენს ფარგლებს შიგნით, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია უცხოეთში მისი პოპულარიზაცია. მაგრამ მე უწინარეს ყოვლისა სანა ჩემი კოლეგები ჩაგვერთებოდნენ, მინდა გითხრათ, რომ წლევანდელი სეზონი, გასული სეზონები ვით და სეზონების მსგავსად ძალიან ისეთი სევდიანი აღმოჩნდა, იმიტომ რომ გენიალური ქართველი თეატრალური მოღვაწეები დააკლდა ჩვენს თეატრალურ ცხოვრებას. ჩვენი კოლეგა ქალბატო ნათელა ურუშაძე, არაჩვეულებრივი თეატრონე, ხელოვნებაცნობის დოქტორი, სწორედ მისი დამსახურება იყო და არის, რომ დღეს უმეტეს სკოლებში ისწავლება საგანი თეატრი და მისი ათეულობით წიგნი პოპულარიზაციას უწევდა ჩვენ სფეროს. ბატონ გურამ საღარაძე, ოთარ მეღუნეთო ხუცესი და ბადრი ბეგალიშვილი, ეს მსახიობები, რომლებმაც ეპოქა შექმნეს ერთმა რუსთაველის, მეორე მარჯანიშვილის, მესამე მუსკომედიის თეატრებში, ისინი მოღვაწეობდნენ და პოპულარიზაციას უწევდნენ ქართულ ხელოვნებას, პოეზიას, კინოს და მათი შემოქმედება ნამდვილად მუდმივად დარჩება ჩვენს თეატრალურ ხელოვნებაში, ჩვენი ქვეყნის ისტორიაშიც, იმიტომ რომ ასეთი ხელოვნები დღეს ერთხელზე ჩამოსათვლელი გადაგვრჩა. გიგა ლორთქიფანიძე ასევე ამ თეატრალურ სეზონში გარდაიცვალა. დიდი ქართველი თეატრალური და კინო რეჟისორი და საზოგადო მოღვაწე, რომელმაც შექმნა რუსთავის თეატრი 1967 წელს და სწორედ მის სახელს მიენიჭებენ მომავალ სეზონს რუსთავის თეატრს, უამრავი თეატრალური ინოვაციის, თეატრალური სიახლის, უამრავი სპექტაკლის დამდგმელი და სწორედ მან გააცოცხლა პირველად დუმბაძე ქართულ სცენაზე პიესის თანაავტორიც გახლავთ ჩემ ბატონო, მისი ეკრანიზაცია და დათოთაშხიასი გახლავთ ერთ-ერთი საუკუნის ფილმი ქართულ კინემატოგრაფში და ახლა მე მინდა უფრო პროფესიულად გავაგრძელოთ საუბარი კონკრეტულად ქართული თეატრის წარმატებებზე და ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გვერთვება თეატრმცოდნე ირინა ღოღობეიძე. საღამშვიდობის ქალბატონო ირინა. რომშვიდობის, მოგესალმებით ყველას რადიოსმენელებს უპირველეს ყოვლისა. აი დაიხურა ჩვენი თეატრალური სეზონი და მოდი ვისაუბროთ წლევანდელი სეზონი. მე გადაცემის დასაწყისშიაც ვახსენე, რომ განსაკუთრებული და უფრო გზასულ სეზონებთან შედარებით ღირებული აღმოჩნდა. აი თქვენ რაზე გაამახვილებდით ყურადღებას წელს? აბსოლუტურად მართალია ნიკა, იმიტომ რომ აი წლევანდელი სეზონი მართლა რაღაც უხვად იყო გაჯერებული პრემიერებით, საკმაოდ საინტერესო პრემიერებით. Да, мы станови, а я говорю, что им спектаклей, რომლებიც წარმოდგენილია თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის ქართული შოუკეისის, ქართული სპექტაკლების პროგრამაში, ნამდვილად მიჭირს და სიამოვნებით არჩევანი მიჭირს, მაგრამ ამასთანავე სიამოვნებით ვაკეთებ აქცენტებს ზოგიერთ სპექტაკლებზე. უპირველეს ყოვლისა, უნდა თქვა ერთი რამ, რომ რაღაც ისე მოხდა, რომ ამ ბოლო წლებში, რაც ფესტივალმა ასე ვთქვათ ძალამოიკრიბა და უკვე მეხუთე ტარდება როგორც ვიცი წელს, სპექტაკლების, ესე იგი პრემიერები პრაქტიკულად მოდის რაღაც სეზონის მეორე ნახევარზე. Ну, ამასთანავე იქვე დურუჯია, როგორც ვიცით, თეატრალური პრემია.
და ნამდვილად სეზონის მეორე ნახევარი ყოველთვის ძალიან დატვირთული გვაქვს ხოლმე და ვისურვებდი რომ ცოტა ასე ვთქვათ გადაგვენაწილები ეს ყველაფერი რომ ჩვენთვისაც მარტივი სასიამოვნო ადვილი და ხშირი ხშირად სიარული არ გვეზარება მაგრამ ყოველ შემთხვევაში უფრო ასე ვთქვათ თანაბრად გველო თეატრში მთელი წლის განმავლობაში. ეს იმას ნიშნავს, რომ უფრო მეტი სპექტაკლები მინდა და მეტი პრემიერები მინდა, ბუნებრივია. ეხლა უნდა გავამახვილო პირველეს ყოვლისა რამდენიმე სპექტაკლზე დავიწყებ ახალგაზრდებით ალბათ და მინდა სამეფო უბნის თეატრი დავიწყო. სამწუხაროდ არ მინახავს მათი კაცელმახერი, რომელიც აი პრემიერას მოვაკლდის სწორედ და არ მინახავს, მაგრამ ცაღა მე გეტყვით, რომ გენიალური დადგმა. ნომინირებულია დურუჯზე მით უმეტეს და რამდენადაც ვიცი, არაჩვეულებრივი სპექტაკლია. მაგრამ სამაგიეროდ ტროელი ქალები სამეფო უბნის თეატრი, რომელიც თეატრის დათა თავაძის რეჟისურა და დათო გაბუნიას ვერბატიმი, ანუ კონკრეტულ მოვლენებზე, კონკრეტულ ადამიანების ბედზე აგებული პიესა. მართლა ძალიან დიდშაბეჭდილებად იქცა ჩემთვის და ძალიან სასიხარულო იყო, რომ აი ხუთი ახალგაზრდა არაჩვეულებრივი მსახიობი იდგა სცენაზე და აი ამ სპექტაკლმა ნამდვილად ძალიან დიდშაბეჭდილება მოახდინა. აქ მინდა აღნიშნო ბუნებრივია ჩვენი 2 მეტრის ბატონ რობერტ სტურუას თეატრი ფაბრიკის გახსნა და მარია კალასი ძალიან საინტერესო სახელგური ნამუშევარი და რა თქმა უნდა მარჯანიშვილის თეატრი თემურ ჩხეიძის გრონჰოლმის მეთოდი და მისი დაბრუნებაც ასევე არანაკლებად აღსანიშნავია. და მისი დაბრუნებაც მინდა მეულოცო სრულად ქართულ თეატრს, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან გჭირდება ბატონ თემური რამდენადაც ვიცი, ძალიან მას ძალიან ბევრი გეგმა აქვს და იმედი მაქვს კიდევ ძალიან ბევრი სპექტაკლი დაგვახარებს. Ну, ალბათ უნდა აი რა გამოყო მიჭირს იცით, აი ზოგადად ვიტყვი, რომ ნამდვილად გაიზარდა დუნე. ფუთის თეატრის ჰოლანდ ჰოლანდი მინდა აუცილებლად აღნიშნო, მაგის საოცრებანი ახმეტელის თეატრში, რომელმაც რაღაც მიიღო მით უმეტეს, იყო მისი თეატრალური სასწავლებლების ჯილდოა იყო, თავისუფალ თეატრში იყო ვალსი ძილის წინ, პირველი სიყვარული რუსთაველის თეატრში. Ну, ვერ ჩამოვთვლი ყველას. ნამდვილადია მომიტევები. რაც რა კარგია რომ ვერ ვთვლი. დამთავრა ყველაფერი, ყველაფერი ეს დამთავრა ტარწუხმა მარჯანიშვილის თეატრსა ახალ სცენაზე. ეს იყო ასე ვთქვათ ესეთი მაჟორული დახურვა ჩვენი სეზონი. ინა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა სამწუხაროდ საინფორმაციოს დრო არის, შემდეგ უკვე ჩვენ სხვა კოლეგებთან ერთად გავაგრძელებ საუბარს და რადიო მსმენელებს შევახსენებ რომ მირნა ღოღობერძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში და ჩვენ სულ ცოტა ხანში ისე დაგიბრუნდებით წელს ქართული თეატრის ლევანდა სეზონს ვაჯამებთ დღეს. ავანსცენა ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე. ჩვენსა დაგიბრუნდით ძვირფასო რადიო მსმენელებს საინფორმაციო გამოშვების შემდეგ აგრძელებთ საუბარს და როგორც უკვე მოგახსენეთ მე ჩემს კოლეგებთან თეატრწოდნებთან ერთად ვაჯამებ წლევანდელ თეატრალურ სეზონს და როგორც უკვე მოგახსენეთ წელს თბილისშიც საქართველოსშიც და საქართველოს ფარგლებს გარეთაც ბევრად უფრო წარმატებული და აღიარებული სეზონი იყო ვიდრე წინა წლებში და ამას აღიარებს ერთხმად ყველა თეატრალური მოღვაწე და არ მარტო ის ადამიანებიც ვისაც უყვართ თეატრი. მაკა ლასაძე გვერდება პირდაპირ ეთერში თეატრონე, საღამშვიდობის მაკა. საღამშვიდობის მივესალმები თქვენს რადიო მსმენელებს. მაგ აი ჩვენ ვისაუბრეთ ახლა კონკრეტულ დეტალებზე, რომელიც აღიცანიშნავია გასულ თეატრალურ სეზონში. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი? ეს იყო გასტროლები, ეს იყო ფესტივალები, სხვადასხვა საპრემიერო ჩვენებები, რეგიონალური წარმატებები? თქვენთვის როგორც თეატრონისათვის რას აღნიშნავთ ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად პირველ რიგში ყველა თეატრის მოყვარულს მინდა მიულოცო ორი ახალი თეატრის გახსნა თბილისში. ეს არის მარჯანიშვილის თეატრის სარდაფი გაიხსნა, ასე ვთქვა, და
დიდმა მაესტრო რობერტ სტურვამ გახსნა კიდევ ერთი ახალი თეატრი, რომელსაც რუბიკონი ეწოდება. Წლევანდელ სეზონში მე მინდა სამი სპექტაკლი გამომყო. მე აღნიშნავ, რომ ეს იყო ძალიან წარმატებული სეზონი, ეს სეზონი ქართული თეატრისათვის. Da, განსაკუთრებით გამოვყოფ დათო დოიაშვილის შუა ზაფხულის ღამის სიზმარს, ლევან წულაძის ტარწუს და დიდი მაესტროს რობერტ სტურვას მარია კალას. Შაშანძელი სეზონი კიდევ რა თქმა უნდა თბილისის ფესტივალიც არის აღსანიშნავი. შაშანძელ შოუკეისზე უცხოელმა კრიტიკოსებმა აღნიშნეს, რომ ის შაშანძელის სეზონი ძალიან წარმატებული იყო და მე ვთვლი, რომ წლევანდელი სეზონი კიდევ უფრო წარმატებული. ეს ეხება როგორც თბილისის თეატრებს, ასევე რეგიონალურ თეატრებს და დარწმუნებული ვარ, რომ ამას ქართული შოუკეისის დროს უცხოელი თეატროდნეები, კრიტიკოსები, ჟურნალისტები აუცილებლად აღნიშნავ. Და კიდევ მინდა ვისარგებლო შემთხვევით, ხვალ დიდი მაესტროს რობერტ სტურვას დაბადების დღეა და მიულოცო უსურო მას დისხან სიცოცხლე, ჯამრთელობა, ბედნიერება და შემოქმედებითი წარმატებები. აბსოლუტურად რადიომედი გიერთდება ჩემო მაკა 75 წელი უსრულდება გენიალურ ქართულ რეჟისორს რობერტ სტურვას და მისი ღვაწლი და მისი შემოქმედება ქართული თეატრის წინაშე აბსოლუტურად ფასდაუდებელია და ის საგანძურია მისი სპექტაკლები ქართული თეატრის. რა თქმა უნდა და ის როგორც შემოქმედი მან ახლა ახლახან დაამტკიცა, რომ კიდევ ახალგაზრდაა და სულ კიდევ ახალ და ახალ სათეატრო ენას ქმნის და გვახარებს თავისი შემოქმედებით. კი ბატონო, დიდი მადლობა, მაკა დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. მაკა ვასაძე გერთვებოდა ჩვენ ახლა და ძვირფასო რადიომსმენელები, მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია აი ეს ფაქტები, რომელზეც ჩვენ წეღან საუბრობდით, თემურ ჩხეიძის ჩამოსვლა თბილისში, მისი თეატრალური ცხოვრების დაწყება უკვე თეატრალურ თბილისის თეატრალურ ცხოვრებაში, ის ფაქტიც, რომ მან თეატრალურ ინსტიტუტში ჯგუფი აიყვანა და პირველ კურსელ მსახიობებს აღზრდის და უფრო ისე სიღრმისეულად, როგორც მას ჩვევია და როგორც ძალიან ჭირდება დღეს ქართულ თეატრს, ესე ძალიან მნიშვნელოვანია და რასაკვირველია რობერტ სტურვას მიერ გახსნილი ახალი თეატრალური სივრცე. აღსანიშნავია ამრიგად, რომ უფრო მეტი თეატრალური სივრცე იქნება, მეტი სპექტაკლები, მით უფრო მეტი ადამიანი ივლის თეატრში და უფრო შეუყვარდება, თამე თუ ძალიან რთულია თეატრის გარეშე ადამიანი სრულფასოვნად აღიზარდოს და ჩამოყალიბდეს. სამეთ დღეს ყველაზე მეტად გვჭირდება ჩვენ სულიერება, სწორედ ის ერთადერთი თეატრი გახლავთ, რომელიც ცოცხლად შეხების პროცესს, ცოცხლად განახებს გულისცემას იმისას, რაც სცენაზე ხდება. გოგი ყაჯრიშვილი თეატრონე გვერდება ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში. გოგი, საღამშვიდობის. გამარჯობა ნიკა. აი ჩვენ ახლა ჩვენს კოლეგებთან ერთად საუბრობთ სხვადასხვა თეატრალურ ტენდენციებზე გასულ სეზონს ვაჯამებთ და აი როგორც თეატრონი რას გამოყობდი ყველაზე მეტად? რა იყო წელს ყველაზე მნიშვნელოვანი ქართულ თეატრალურ სეზონში? ძალიან დიდი მადლობა ამ გადაცემას ჩართვისთვის, მინდა გითხრა პირველ რიგში და მე მოსმედი თქვენ გადაცემას და რაღაცა არ მინდა დავეთ არ ვერ დავეთანხმები თქვენს წინა გამოსვლებს, იმიტომ რომ სპექტაკლი წარმატებული იყო სეზონი. ჩვენ ლაპარაკობთ ძირითადად 4 და 5 სპექტაკლზე მთელი თეატრის საქართველოს თეატრის მასშტაბით. თუ მხოლოდ და მხოლოდ 4 სპექტაკლი იყო წარმატებული და 3 და არა თელგავსეროში და არა ყოველ თეატრში, ეს რამდენადი წარმატება ნამდვილად ვერ გეტყვია. თუმცა ჩვენ რომ მივყვეთ ახლა აუცილებლად თითო თეატრში ორ წარმატებულ სპექტაკლს, ორს თუ არა ერთს მაინც მოგვეწონთ. რა საკვირველია, მართალია, მაგრამ ცოტა საქართველოსი არის 34 თეატრი და 34 თეატრის შეფასებას ვაკეთებ და ვლაპარაკობ ხოლმე 4 და 5 წარმატებულ სპექტაკლზე. ჩემი აზრით ეს არის ძალიან
ну, წარმატებულს ვერ დავარქმევ, მაგრამ ну შესაძლებელია, რომ ეს იყოს მნიშვნელოვანი გასულ წელთან შედარებით არსებითი, მაგრამ ჩვენ გვახსოვს ის პერიოდი, როცა ქართულ თეატრში 4 და 5 პრემიერა მიდიოდა თეატრში, რუსთავის თეატრში საერთოდ არავის არაფერი არ დაუდგას ბოლო 2 წლის განმავლობაში. არავის, ну, პირობით ლაპარაკობს. რა შეიძლება აი შენ შეკითხვაზე, მაშინ კიდე მე ჩემს აზრს მოგახსენებ. Rasakvirvelia, ჩემთვის იყო ფანტასტიკური და შესანიშნავი წარმოდგენა, ეს იყო თემურ ჩხეიძის სპექტაკლი, რომელიც მარჯანიშვილის თეატრში დაიდგა, და ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო ფრეკენ ჟული, რომელიც დათა თავაძემ დადგა საფორმის თეატრში. Da, data tabat este terminat cu arun, dar ai am sezon și ori sau cât s-o spectacle gamușe, ce mi-a zis unda timitoră, troieli calebi, da, esra ce se ba, frecen juli, sunt mers în cina sezon, ne gad movi, da, tabi stau arga sa gârde, am artali, am acurit belom hode, la naha, magra, mesari, sustat, ai Strindbergi, o tot hale copil, o să imi meti maxrom, da, am durat este spectacle, o să zalie, mă vezi o nebună. Imitor a naturalisturi scolis, ai fantastiuri ca horțeleba, zustat ise, rogot dramaturgma dat era, da, rogot regisorma dar moadgina. Sahiro bis genialuri și esulebit. Dar n-ar ce nebi, dar ne-a hvat rol ca lebze githari, nu-șua, ho, doi spectacli, dato doi eșuri, zalian sa intereso, dato sa acuscume, coltis, mi-u hedeva timisoro, practicul o teatriara, cam adamias, magram, acu da gata patara scene, sa dat aher heps, zustat, aia se tabis tanamedrove stil și gana horțelos, aia se tabis inamușevrebi, alien sa se abonua, Da, nu, dar ce ne ha, nu, radit, ha, mare cala, sam tot armina, ha, sunt sa robes turba șefi, da, da, nahe, tot da, mere, arba, nahe, fiat sud, ne, mara. Da, asta e armina, ha, pausi, sam tot ha. Levan Zuladzis. Levan Zuladzis. Și me, nahe, pausi, da, unde ghit, ha, rozalien. Cartul. Tunca, datul mitra, bucur că de somn de sa romis gemone bazalian vendo, biru de alian archi, cum Ali Begashvili, Maria Kalasis Rolsi, Magram Samtuhot, mea spectacle, vermuhti. Mai sa rice mi se pase bam sezonis, dalian sa interesoi cu potis datul Gabunia spectacle, mitu mi-u hedeva timisaro, ce în zagat ne-a copt, cum meti teatre, zagat echi provincius, provincius, care absolut și Max. Regionalul. Ho, regionalul teatreps. Magram, spectacol, ma indena didi ștabă și celba dată, oră, titon, galian didi se amoneba mi vede. Ai saris, erti, mara, me guli, mai sunt chiva, mi stau bazero, otchi de sami spectacolit, armatebul sezonat, me armi, mașine, ca să găbe didi madloba, didi madloba, gogi, noi țalet, ce-a gărtet, ce în urda pe reterși, dar n-am duat regionalul teatre via Xena, gogi, da, ar șeiz leba, ar auh nici not, ar ce libri dat gma ca horțel da, ce e tura și Gheorghi și Alta și Lma dat gago, e să genoi pe mohuții ceambazi, e să ți nobili piesa, dar mezalean Mihari, ar regionalul teatre și asta e curat că bea ecceva, teatralul, că nu ne va să uită, și șem tu ești, zogi, ești region și mhodul teatre. Teatria is era sa da rat funcționare, sa iheba da si exiat mi-a zis de dana cu sau el perid da ca tilde ca cere bule sau bedurat. Amito ai aset kala kepsi teatris mnișnoloba, sarse bova salient idim mnișnoloba, cu mitu metes, iset kala kepsi sadat naklebat sovrus cartule novani musahleoba. Unda mogah se nota se rom. Velodevit წინ დურუჯის დაჯილდოვებას უკვე გამოვლენილია თუ ვინ იქნებიან ვინ არიან წარდგენილნი მოკლე ნუსხა და ალბათ სექტემბერში იქნება უკვე დაჯილდოების ცერემონიალი და გავიგებთ ვინ გაიმარჯვა ორი თეატრალური ზეიმი გველოდება უნდა მოულოცო ზოგადად ქართულ თეატრს ფესტივალი საჩუქარის აღდგენა Na metu e ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალია და ასევე წელს გამართება ტრადიციულად თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი. Მოკლედ შემოდგომა ძალიან დატვირთული იქნება თეატრალურად, ასევე თეატრის კრიტიკოსთა კავშირი გადასცემს კრიტიკოსთა პრიზს გამორჩეულ თეატრალურ მოღვაწეებს, ვინც ყველაზე აქტიურად იმოღვაწა წლევანდელ თეატრალურ სეზონში და ასევე უნდა მოგახსენოთ რომ კულტურის სამინისტრომ
სადაც ერთად დაცვის საქართველოს სამინისტრომ გამოავლინა გამოაცხადა იმ ადამიანთა სია, რომელიც თეატრების სამხატვრო ხელმძღვანელების კანდიდატთა სიას არჩევს რეკომენდაციო საბჭოში. მოხდნენ ესენი გახლავთ: ბატონი ვასილ კიკნაძე, ბატონი ნოდარ გურაბანიძე, გიორგი ცხიტიშვილი, ნიკოლოზ წულუკიძე, ლაშა ჩხარტიშვილი, ირინა ღოღობერიძე, მაკა ლასაძე. მე როგორც ერთ-ერთი წევრი ამ კომისიისა და პირობას და იმედი მაქვს, რომ ძალიან ღირსეულ გადაწყვეტილებებს მიიღებს ეს საბჭო, იმიტომ რომ სასიხარულო რომ ყველა თაობის წარმომადგენლები არიან ამ საბჭოში მოხვედრილი, როგორც უფროსი, საშუალო, ასე ახალგაზრდებიც და დაველოდოთ დავიტოვოთ იმედი, რომ მომავალი თეატრალური სეზონი ბევრად უფრო წარმატებული იქნება, ვიდრე წინა თეატრალური სეზონები და დაველოდოთ რა იქნება წინ. ველოდებით წარმატებას მოგახსენით გადაცემის დასაწყისში. ედინბურგში არიან ჩვენი თეატრალური დასები და მე იმედი მაქვს, რომ ისინი ძალიან ესეთ წარმატებულები დაგვებრუნდებიან უკან. კარგად ჯანდებოდეთ, გემშვიდობებით. ავანსცენა სექტემბრიდან გამაგრძობს მუშაობას, ჩვენ დავისვენებთ ამ ერთითვის განმავლობაში. უმაღლეს ხელოვნებად ქცეული სანახაობა და მისი უდიდებულესობა, მაყურებელი, წარმატება და წარუმატებლობა, ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები, სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. Мика Цулукидзестан და Саломе Касрадзестан ერთად რადიო იმედზე.